აი ეს საუბარი მე თვით ყველას. ქართველებისა და რუსების ვთქვათ მოლაპარაკება ჩემთვის წარმოუდგენელია. სიმრელია საქართველოსი, ნაციზმია და მარქსიზმია. ემათ აღარ უნდათ ეს მარქსიზმი. მთლიანად ფილმები იღება მარქსიზმის მავლობაზე, სტალინს მავლობაზე. სტალინს იმიტომ კი არ აგენებენ რომ იგი ქართველია. არა, არა, იდეოლოგია საკრიტიკებენ. ერონული ნიშნით და ნაციონალური ნიშნით რუსები არ არაგინებენ არავის არა. არ გჯერათ? აი ქართველებს არაგინებენ ესენი, რომ აი ქართველები როარიან მაგითომ არაგინებენ. და სტალინიც რატო შეაგინებენ, რომ ეს ქართველია და ამიტომ დედა ვატირე. არა, მისიმე შემოქმედება, მისი დიქტატურა გაანალიზებულია და თელი ხარვეზები расაკეთებ და კომუნისტურისა იდეოლოგიაა გაკრიტიკებული, რომლის დიქტატორი წარმომადგენელი პარტიის ლიდერი სტალინი იყო. ამაუ დროს სტალინსერ კარგი რაღაცებსაც წერენ. რა არის ერთი უარყოფითი და დადებითი, მაგრამ ძალიან ბევრი რამე კარგიც გაუკეთა რუსებს სტალინმა, აი რუსებს მართლა კარგი რამე გაუკეთა. じゃ რა ტომი რო აქ სტალინს დამსახურებაა? ვისი? უშიშროების კომიტეტის, საანძლერე ხალხი, აი მოკლე აი სულ ყველაფერს რო აგენტები ყველგან ყავდა, იпараვდა ყველაფერს, ხო? ეგ არის ხო დაზვერო ამასაკეთებს, სულაც კი არ არის. სადაც რო სამშობოები ეს არის შემეცნების მიღწევები დააწერო ტიპს და შენ ს Strafat კონდეს ეს ვიდრე შექმნიდეს ამას რუსათი სიძლერეს ტალენცი არი დამოკიდებული მაგრამ ქართველები რა ქართველები სტალინისთვის იყო უკან გამოსასვლები რესპუბლიკა და გამოისვა თუ ვინმე ყავდა ყველა მიგხვრიტა რა უნდა და ჯავახიშვიდან რაგინა ტიციანტავიზესთან რალინა პავლოიშვიდან რაздеვ კოსტანდინე გამსახურდია სანამ ბელადერდა წერა ხანສົმхва შეიძლება იფარეს ხან აი და მე მე ისულებს და ერიამ მემკდრები ბრეჟნევი გამაგემინა რომ რა vếtახებ ხალხო გამაგემინა და ქართლების შეوارცნენ რო სტალინის კულს როგორ შეეცირა ეს ახალგაზრდაობა სტალინის ეგლების დამტორებას როგორ შეეძა მეიცხოთ ამ თქვენ და ამტრევთ ეს ლენის ეგლები შეიძლება და ეს ეგლი ეგლი ნერვებს გიშლეს კარგი გაიცხა მოხთა სტალინის მოხრა ხრუშოვის მე პირადული ის იყო არ გაგიხარ, რატო არ გაგიხარდათ მე ვერ გაგიგე. შეიძლება და ამისთვის აი ეს სისხლის ღورا მოეწყოთ 56-ში, მარტში. გადაсарევე რა. და იგივე 9 აპრილს. ვითომ ახლა სუ გამსახურდيام დაანგრია საბჭოთა კავშირი. ყოસ્તાવાસ და უნგრეთი და საბჭოთა კავშირი. ისედაც ინგრეუ და ზემოდან მითითება იყო კი არ ინგრეუ და გადადიოდნენ კაპიტალიზმში და ეს ბოთეები გამოყარეს გოგონები დასვეს იქა და სოფლიოს დავნახეთ რომ რუსი რას აზიზღარია და გონიათ ევროპამ და რუსმა არ იცის ვინ არის რუსეთი რა მამდედან გაkcეული ხალხო ციგნებს არ უბეჭდავდნენ აბა ჩვენდან გაkcეული კადმენაც არაფერ ციგნს არ დაუბეჭდია რობაკიძის გარდა და ისეც სიসুলელები დაწერა იმან ეგ იტლერის სამსახურში იყო რობაკიძე გიტლერს და ისენი ინახავდნენ წერლებიდან ფილოსოფოსები ბერდიეებს უბეჭდავდნენ ყველაფერს ბერდევიც რომელიც დაიנגრა საბჭოთა კავშირში ყველაფერი დაიდო რუსულენაზე რუსულისტვის რუსებისთვის აი ყველაფერ გამიგეთ და ეს აზროვნებისთვის კარგი რაღაცა არის გამიგეთ და მისი ჰომოკრეატორი აი სულზე ზრუნვა და რაღაცა თელმიცი რელიგიური ფილოსოფიაა და ფილოსოფიის ისტორიაში ასე თუ ისე მოიხსენებია სოლოვიევი და ბერდევი მაგრამ ფილოსოფიის ისტორიაში ფილოსოფიის ისტორიაში ქართულზე ჭაჭენება არის არა ისაც რუსებმა რომ გამოცეს ანთოლოგია მერაოვი ფილოსოფიის ანთოლოგია მასეთის გამოიცა უხდმეული აიქ არის შესული პოე პოეტური ნაწარმოებების ფრაგმენტები მაგრამ ეს საფჭოთა კავშირია დამოც საფჭოთა მაგრამ سوفლიო იმაში ენციკლოპედიაში და ფილოსოფიის ისტორიაში ქართველები არ მიიხსენება არ არის ფილოსოფოსი დაライ მაგრამ ბერდეევი, სოლოვიოვი, ფიოდოროვი და ფედატოვი მოიხსენიება. და აი, გადარგან ყოფილა, მაგრამ მაინც მოიხსენიება. ხო, სოფლო ლიტერატურის ისტორიაში მოიხსენიება ჩეხოვი, ტოლსტოი და განსაკუთრებით დოსტოევსკი. ჩვენი არ. ხო, აი, ყვარები ანთოლოგია, არ არის ქართულ იქ მოხსენებადი. ხო, ახლა ويكिपედია შენ შოი შენ ინტელექშენში შეთანდა. მე გეუბნები, აი, არის სწავლობეს უმაღლეს სასწავლებლში. იმიტომ რომ ეს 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 ორიგინალები არ არის და არიან რა და ვისაც სპეციალურად უნდა კავკასიოლოგია და რაღაც. იმან რაღაცა იchitzა და დაჭაბნის რაღაცას, მაგრამ ეს არის სწავლება. ააა არაფერი არ სასწორზე არაფერ მიიტანეს და სამაგიეროდ ჩვენ ვართ ტენიდ და ტენიდ ჩვენთავს ევროპას. ევრო არ შეგვიტენა, ეხლა გადავდივართ გინებას. მოვატრიალეთ ახლა და ახლა კანდიდაობა მიდის რუსების. თან რუსების კანდიდაობა მიდისサブჯოური რუსების რა. ალერგია აქვს რუსებს, საფჯოთა არ გაახსენოთ რა. არ გაგიკარებთ. ამიტომ მოლაპარაკებებს არ ციკარებენ ვისაც საფჯოთა გვყვინი აქვს. იმიტომ არის რომ ჩვენთან ვერ მოვიდა თაობა ისეთი რომ ალვაოგოს რუსულ ცირცეში როგორი ინტელექტები მოვიდნენ რომ იმათან ყავშრი გააბან და ჩვენი ინტელექტები ზუსტად ეხამებოდეს და სწორად ერთკმოდეს რუსული ინტელექტუალური მაშინ მოლაპარაკება მოვა. როცა ჩვენ შორის საერთო ინტერესებია, ჩვენ ერთმენს გავუგებთ. თუ ჩვენ შორის საერთო ინტერესები არა ერთმენს გავუგებთ ვერანაირად. აი რომ შემოდის ვიღაცა და Facebook-ის მეგობრას თხოვს. შენ ის ინტერესები თხარ, რაც მე მახს. შეურაცხყოფელი დარჩები ჩემი აზროვნებით და სულად გახდები. ყodarიან სათავეში შემოქმედები თაზროვნება. არა გამორიცხულია რა. სტერეოტიპულად თუ არაზრობ, საქართველოში დაკვდებიან და დაგიჭერენ მოდელი კავს, არა კავს, რა, ირეკლე არ მოკცონს, ის არ მოკცონს. შენ რა ჩა შენ რა რუსებსა ხე? აა, შენ რუსეთული ხარ? აა, შენ ლიბერალი ხარ? ესე აა, არ შეიძლება ლიბერალი ხარ, აღარიცი რა ვარ. ახლა წარმედგა საქართველოს ჩამოვით და ნაბიჯი იყო, არ ვიცი, ლიბერალობა ვიყო, დამხობა არალიბერალი მეტყვის, ვინ ახარ? ლიბერალი ვარ და გავხეთქავ ცემაში. მე თუ ისა ვარ მართმენდებელი რაღაცა ყორო ახლა ლიბერალი დაგხვდება შემაგინებს. ვერ გაიგე? რაღაც რა რა უნდა ვიყო ამ დროს საქართველოსში უخيფათოდ კავიარ გამოვიარო. მუჯად ხო არ ვიქნები? მაშინ უნდა დავი რამ მუჯედა და ლიბერალულ აპარაკო. და ვერ გაიგებს ვინა ვარ. მარტო წველი უნდა მოუშარება ის ის არ საყურეს არ გავიკეთებ არაფერს და დამბეგვავენ. ესე იგი, საქართველოსში ცხოვრება, ჩემთვის გაუგებარია, როგორ უნდა ცხოვროს მან კაცმა, რომელსაც სტერულტიპული აზრონება არ აქვს და თავისი შინაგანი აი კრეატორი, ესე იგი, შემოქმნედებით აზროვნებს. როდესაც ბერდევმა ესეთი ტერმინი შემოიტანა, ეს განსხვავდება არისტოტელესგან და მთელი რეჟიმებისგან, homo რაღაცა morals, homo sapie, homo a, seddas, ამან homo კრეატორი. იცით აიგულისხმა? ადამიანი არის შემოქმნედებით, არსება და არ უნდა მოყლა შემოქმნედება. ეს რო წელს 300, ეს არის რა პერიოდი, იცით? 20-იანი, 10-იანი წლები არის ესე იგი, საბჭოთა ისე იმარჯვებს ა ბოლ коммунисториისა და მერე სტალენთან შეჯახების დროს, რა თქმა უნდა, სტალინ დოს ამას და ემიგრაციაში მიდის და იქ აგრძელებს ბრძოლას ამ სულელური идеოლოგიზმებთან. რა იყო ძირითადი რაც გული შეუწუხდა ამ კაცს აემ ამ მარქსიზმში? ადამიანის აზროვნების პარალიზება. ადამიანი როგორც შემოქმედი შეიზღუდა, მოკვდა. და ადამიანს წაერთვა ციцоცხლე ეს ნამდვილი არის. ამიტომ ნახეთ აყალიბებს წელი შეხედულება, წelmi აфористоული ეს არის ეს სტილი ახასიათებს ბერდიევს სისტემ სისტემატიკოსი არ არის და აყალიბებს შეგაც რომ ადამიანი არ უნდა მოკლათ, ადამიანე არის სულიერი არსება და იგი არის შემოქმეთი. ამ სიტყვის ფართო გაგებით. ала მარტო შემოქმედებითი გაგებით, აი მხატვრული ნაწარმოებების გაგებით, რომ კომპოზიტორი კი არიგული შემო ამ და ყველაფერ აი წარმөөება, წარმөөებაშიც კი ადამიანის შემოქმედია და ნუ ზღუდა მის უნარებს, ნუ კლავ. საბჭოთა კავშირში ამიტომ იყო ყველაფერ უხარ ის ხო? შემოქმედი არ იყო ადამიანი. და რაც გამოდიოდა ყველაფერ უხარ ის ხო იყო? იმიტომ რომ როგორც კი რამეს შემოქმედებითად მკერავი, კერავდა, შეკერავდა, ბურჟუაზიас მეაკრავდნენ და დაიჭერდნენ. ეს რაღაცა бурჟუაზიულია, იქიდან მოიპარე? ეს არის კაპიტალისტური სისტემია? ამიტომ ადამიანი იყო ძალიან ესეთი რობოტივით და ყველა სფეროში ყველაფერი გამოდიოდა უხარისხო, იმიტომ რომ მოკლეს ადამიანში შემოქმედება. მარქსიზმი ადამიანში შემოქმნეს კლაბა. იმიტომ რომ მარქსი წაგებიტ ადამიანი არ იყო, თქვა, სულიერი არსება, ღმერთისქმნილება. აი بيرდევე ამას დაუპირისპირდა. თავიდან მოიხიბლა და მოხibulა გამოიწვია იმან რომ მარქსიზმი ამობრუნებელი ბიბლია იყო. იმიტომ რომ მარქსიზმი, მარქს უკავშირდება და მარქსმა სიყმაწილეში ბიბლია კარგად იცოდა ებრაელი 같이 იყო და 16 წლის ასაკში კარგი ის დაწერა ნაშრომი იონეს ახარიფეს შესახებ. და ბუნებრივია ეს თავის ყოველს დატოებდა მარქსის ტვინში და თავისი თეორიასქმნეს ბიბლია დაмахინჯებული თეორია. ბიბლიდან ამახინჯებს ყველაფერ ამას. ღმერთი მოტеха, მატერია გააღმერთა და აი აქ თან ეს ხო ეკითხულობდა აზროვნების ისტორიას ფილოსოფოსებს გადახედა და მას 100%-ით ფილოსოფიაში მაინც არ არის ილუოფიური მოტივების შემცვლა მის აზროვნებაში და რაღაც მიგნებები აქ ეს უფრო ეკონომისტია. არჩევენ ორი ხას მარქსიზმში, იდეალური მარქსიზმი და მატერიალური. დასავლეთმე მატერიალური ხარე გადმოაგდო საბჭოთა კავშირისკენ. თვითონ დაიტოვა რაც საინტერესო იყო. ასე რომ დღევანდელი ევროპა ნეומარქსიზმი არის, ნეოდარვინიზმი. ხო და რუსეთი კოლაფსიც მერე კაპიტალიზმის გზას დაატკა. შეсамამისად კაპიტალისტურ სისტემაში ადამიანის დანიშნულება სხვანაირია. არ შეზღუდო არაფერში და აი აზროვნებაში რუსეთი არავის არ ზღუდავს. ლექციებში იქ, აი კანანდაში მაგალითად აუყურებდით ლექციებს წაკითხვა ჯორდან პიტერსons-ს. მართლაც აკ უნივერსიტეტში ვერ დააფიქსირებს შენ მოსលენებს და საკს მაგალითად კოვიდზე რო რაღაცა ჩემი შემოქმედი აზროვნება გავშალო ისე რომ არ დავაძალო არავის არა აგიწელებენ არა გავწელებული რაც არის გავწელები რაც მოწონებული შენი აზრი არ გაინტერესებს ხედავ დასავლეთი ამgzას დაატყა რუსეთი კიდე რაც ჩაკეტილიყო გაიხსნა ესე იგი დასავლეთი რუსეთი იმgzას დაატყა რაც радycop მე-19 საუკუნის რუსეთში. ხო, ხოლოდი იმ განსხვავებით რომ მარქსიზმი აღარ უნდათ. ესე იგი ევროპული თავისუფალი აზროვნება. ესე იგი ლექტორს არა უკльзяთ განათლებულ ლექტორს, ა ვთქვათ, თავისუფალი აზროვნება ამ თო იმ საკითხზე, თავისუფალი ინტერპრეტაცია. თუნდაც ეს czymთვის მიუღებელია. აი, საქართველოში მიუღებელია. ინდივიდუალური ინტერპრეტაცია საქართველოში მიუღებელია. თუნ მეორე ადამიანმა ეს ვერ გაიგო, შენ გაប្រალებს. ვერ გაიგო, იმიტომ რომ იმას გამყარებულია ქშეხედულება ამ საკითხზე და დაანცხებული რო დაინახა მის კარგი ნათელი მაგალითია. რაღა ერთი ფრაგმენტი დავდეთ თუთაშხია შესახებ. ისეთ რამავია თყდა 900000-მდე ნახვა აქ ო ჩვენ იმაზე. 1800 გაზიარება და დედიზგენება იმდენი, რა ვიცი, იმდენად დოლარები მოkcეთ თქვენ. აი ნახეთ, ატარა ტესტი იყო საქართველოს აზროვნების ხრიბ ისევ ძველი მაში ზის. რა არა მაკუფლება, რა ჩემი შეხედულება თქვა, რა არის ამაში ცუდი რა? რა რატო გუნდა გავიმეორე შენ რაც აგა თავსი ისა. ესე იგი, დიდ უმრავლესობას ეს ჩემი პატარა აზროვნების დემონსტრირება არ დაემთხვა და რა თქმა უნდა, ეწროანად გამომაცხადეს. აი ესეთი რამე რუსეთში ნამდვილად არის. ახლა ისენი წინარია. ეს არ არის ხემა და არ არის, ახლა რუსების გააღმესება. ადამაប្រლੁੱთ ძმოხარტაა ქრისტიანი კაცში რა ადამიანს აღარ უყურებ ეს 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 არ ყოფ რა ადამიანი ქრისტე მიიღებით ადამიანს აღარ ყოფ იცი რა არის დებილად სიჭクイანეთ მეტაფორას უხმარობ ხანდახან გასაბrazებლად თორე ეს ადამიანები რა მერცის გაჩენილია არის უბრალოდ არიზდება ეს ინტელექტუალურად მერე არ ყოფ ადამიანს ფერებად ისავია ეს უბრალოდ ესთეტიკური რაღაცაა რაქციამური ეს არ ყოფ ნაციონალურად რო ქართველი ხარ და ამიტომ და მიყვარდე აერუსი კიდე უნდა მეზღებოდეს. ესე ამყოფმე. სომეხია და ithi რა არის? არა, ადამიანია. კატეგორია ასეთია. ადამიანი, რომელიც გამოსყიდულია და გამოუსყიდველი. გამოსყიდული ადამიანი ქრისტიანია, ნებისმეერი და კარგია. გამოუსყიდველი, არის ვიგინდარა. ეს ქართველი იქნება სომეხი, ინგლისელი თუ რა, ვიგინდა. გამოუსყიდველია სასიპიროვნება რა. მე ასე უყურებ ახლა. არ აღopenqa ნაციონალური ნიშნეთ. ხო და არც იმაც შევაქებ და არ შეઉზრები რომ ფრანგი ხარ და ამიტომ ყველა რა იმდენი დებილია საფრანგეთში. იმდენი დებილი რომ ვერ მოთვლი და იმდენი დებილია ამერიკაში. კანადაში დებილები ცხოვრობენ, დედაქალაკი არიციან, კანადის რომელია და საერთოდ არიციან კანადა რა ქვეყანაა. შემოიદે რა ფაბრიკაში საუშავოთ. ფული იშოვონ რაღაცა გამოიქცერენ, პაკისტანის, ინდოეთის, ჩინეთის რა გეთა საიდანagroებს კანადა ხალხს რომლებიც მიჩეულიყო რობოტია მეეც ესა და იმუშავე არავითარი შემოქმედება აკაცესია შენი შემოქმედება აგეთყვიან ტრეინინგს გაგატარებენ აი ეს გააკეთე მოჩა არავითარი ენთუზიაზმი თორ დაიჭები საბჭოთა კავშირის ცესიყო და ფერდევებმა ეს დააფიქსირა რომ არა რა ადამიანი შემოქმედი არცება და ნუ შეზღუდა მის ამას აი დურგალია ნუ შეზღუდა რა. როგორიც უნდა შემოგეა ისეთი სკამი გავგვიკეთოს. არა, სტანდარტულია მოცემული და სახელებშიც, არქედან, აი ეს მასივები არავითარ ის შემოქმედება. ამიტომ არის ერთფეროვანი როიო ეს სახელები მასივები, ყველაサブჭوتا კავშირში. და მაგას მეეძogna ის ფილმი რეზანოვის anu gaamot, გახსოვთ? განსხვავება არისო მოსკოვსა და მოსკოვის მასივსა და პეტერბურგის მასივში სახელები. да его в промете гасагебицки моергоерц рошев гахсотхе მეაკობისке მერი იმას როგორია მოსკოვის შევიდა თამსარში ამ დროს არის პეტერბურგში ეს იუმორით გაშკეთილი სევდიანი კრიტიკა იყოサブジョური სტერიოტიპული ყველა სფეროში მაგრამ რა რუსებმა მიიღეს кайაზრს ჩვენ ისები შედარჩით ესეთი უბრალოდ ამサブジョურ გნოსეოლოგიას დასავლეთის რემონტებით ვაფერადებ და გוניან თუ ევროპელები ვარ ორიღერი ინგლისური და laparაკობთ და გონიათ ციგნები გაქვთ დაკითხული. და ციგნი თქვენ არიცით. ინგლისური ციგნები არ არის. ამერ არაფერს დაკითხულობს ეთყობა, იმიტომ ვერ დამალავს ადამიანი ნაკითხობას. ე გამوريცხულია. ყოველაფერი შეიძლება დამალოთ, მაგრამ ინტელექტს ვერ ამერ დამალავს. დაილაპარაკე და მიხვ თები ვენახარ. აი სოკრატესი არ იყოს. დაილაპარაკე და დაგენახო. მართლაც დაილაპარაკოს ტიპა და მე გეტყვი ვინ არის ის. რა პრობლემაა ხერა შენ ის რადმე და გიპროსო ის აიკითხე ის აიკითხე. დაილაპარაკე დაილაპარაკე. დასყობას მე გავაკეთებ ჩემი ჩემი დასყობა უკეთესი იქნება. ხواس კიდე გასვრი. ანუ ჩვენ ჯერ დეფიციტი გვაქვს ინტელექტების. არ ჩამოყალიბდა ინტელექტების კასტა რა.აც იყო ძველი ანტიკურ სამყაროში. აი რასაც ამხარებს რუსები ააფსებინ. იქ რო სულ ერთნაირი იმ სიმღერებს უღეროდენ საბჭოურს. არა უკვე მათ კარგად გადაgetJSON ის ნიჭერი ხალხი იცით და ინტერნეტშია დადებული მათი ლექციები. თქვა ლიტერატურაში ავიღოთ ახლა ქართული სივრცე, ქართული ლიტერატურაში არის ეს სასკოლო რაღაცები, ზიანეს გალები და ყვევიან ლუარსაბზე და ევაზე. ზედმნა უნდა უნდა ნახოთ როგორი გარჩევებია. მომწვნე რუსები расაკეთებენ რუსული ლიტერატურაში. აა ვერ შე ვერ შეატარებთ რა. ვერსია დაレーფთი, მეტყობა მარქსიზმი, ხო ვიცი მე, მარქსული აზროვნება. და ქართველი, არაფერი არ დაძრულა საქართველოში. არა რა, მეტყობა მან არ არის ადამიანი კრეატორი. უკრძალავენ. გამორიცხულია, გამოგეკიდებდიან, ეს როგორა თქვი? აი, მოღალატე ხარ, ბერძენიშვილიო. მოღალატეა ჯერ ერთი ბერძენიშვილი, რა მოღალატეა საბჭოთა ფენომენიარი პოსტ-მოდერნისტური ლიტერატურის ქადაგებელია. ინტერპრეტაცია მარქსისტულია და არეულია გვტვინი. დავიდან ბოლომდე ქართულ სივრცეშია და ქართველია. მან რაღაცა თქვა, ცოტა ისეთი, არა ორდინალური და ა და მოღალატე ხარ. ოხ შე შენ ასეთო შენ ისეთ. მარა დეფიციტი გვაქვს, მეგობრებო, დეფიციტი და ღმერთმა თუ ინება და მოვიდა ნაკადი ახალგაზრდებისა რო ახალი ინტელიგენტები გვჭირდება ჩვენ, არა დიპლომიანები, უცხოეთში რო გავიდა და თანამედროვე ევროპაში ნეოდარვინისტული უნივერსიტეტში დიპლომი რომიცეს და მოდის ნეომარქსიზი და ნეოდარვინისტები. იმიტომ ახარtsc კარგად. არავითუ შეიძლება ჩვენ კრიტიკულად შეფასება ევროპისა, ევროკული სასწავლლებისა და ჩვენ თუ ქვეყანა ვარ ჩვენი სასწავლებიდან გამოსული სტუდენტი არის, მეერე და სპეციალისტ როა შეენებს რამეს. ასე რომ, დასავლეთში განათლებვით ქვეყანას ანგრევთ მომა, იმიტომ ის განათლება გყჭალებში მოვათავსოთ. სახელმწიფო და არათუეთ განათლება შენ და გამაყופელდი, რა ეღა დიპლომი გაკ, მორჩა დამთავრდა. ორიგინალი ინგლისური თქო თხნაუბ. და გაგვაკვირვი ახლა რა. უზუსტოდ რომ lapar გობ. ინგლისური კი არა 200 წელიწად ეყავით რუსეთში და რუსული არის წის პეორმა. რუსული ციგნებით არავინ არ გიქხულობდა. იმიტომ არის ჩვენთან ამდენი ასეთი სიბნელე. რუსული რო არიცოდა არავინ, ქართულენაზე რაც აიგეთხათ, ეს არის უქარხაშოხმლები და ისტორიები და სიসুলელები. ეს დიდი არმია რო სიბნელემ არის და შეეფარა რამ რელიგიას. და ამادت ამაზე რელიგია და და ამ თავდა სიზარმაცის რელიგია ზარმაცთა კატეგორია უტევს ევროპული რაღაცა მარქსიზმს. აი ლიბერალები, ევროპელი მარქსისტები არიან მან. კომკავშირი რა ასრაფათ მოერგნენ, იყოს განააკრიტიკებენ. რა აი გონიят, აი რაღაცეებია. მე რე თარგმნელობით არ არსებობს ენა რუს სპეციალისტები არ ყავ დეს. 47 ენა ისწავლა ერთ უნივერსიტეტში რუსულში. ყავ დ ძალიან ძლიერი სკოლა. ეს ხება არის? ფაქტი ეს ხებაა? ძალიან ძლიერი. ვარ შეიძლება რომ დენამიზეს რაღაცა ერი არსებობდეს და მისი ენა არიცოდეს რუსმა და სპეციალისტი არ ყავდეს. არ შეიძლება. სპეციალისტები ყავთ ქართულენაშიც, კავკასიოლოგიაშიც. თელი ინსტიტუტია. ასევე ამერიკა, კანადის ინსტიტუტია. ახლა რო ეჯიბრებით იმას და მანდამენტს რუსეთს შეედავთ თიცა იცი და გვიფყრო ტერიტორია წაიღო ტერიტორია გაგვართვა ამას ეჯერდებით? იქრემ თქვენი უტვინობის ღმერთმა იმას გადააბარა რათა სხვას არ წაიღო და სხვა რო წაიღებს ამ ტერიტორიას ასიმილრებული ვიქნებით როგორც თურქებმა წაიღო და ასიმილრებულია და აგერ სოჭა მაინც ასეთუ შეიძლება ჩვენი მეზობელი და რუსულიები რაღაც ქართველები ცხოვრობენ თომხები და ქართველები ასე რატო აღხედათ და გამოდის აი პატრიოტი ქართველი და რუსებმა ესა გაგვეკეთეს რუსები ისარი ეს რუსათომე ხარ ეს ესეთი ხარ ისეთი ხარ ეს ტერმინები მაგრეციან და მეორე ნაწილი ევროპა გვინდა ნატო გვინდა ნატო დაგვიბურენ საფხაზებს ხო როგორ არა კი გაგიფართოვებს ტერიტორიას მე რა რაღაც კონსულსაც გაჩუქებთ როგორ აი ნატოს მაგაზე ფიქრობს ღედაღამე ა저 რა არავინ არაფერს არ დაგიბრუნებთ ჩემო კარგებო რა. არა გამორიცხულია რა ბრიყვები, ბრიყვებისგან დედამიწა უნდა გაწმინდოს სოფლიოს ესენი როარიან დიქტატორები. აიხლა რო ომს აწარმოებენ, მთელი ნატო რო უკავშირდება რუსეთს, უკრაინის ხელით და უყურებენ ახლა, შეახოცავენ უკრაინას და მეരെ დაждდებიან და მოელაპარაკებიან რუსებს და არ გაგიკვირდეთ, მეരെ მაგარი მიდი-მოდი რო ექნებათ რუსეთთან. დასავლეთის პოლიტიკა იცეთ რა უცნაურია. არაფერ თქენა რა გაგკთ ქართულ ენაზე. რუსული ენა დავიწყებული გაქვთ. ინგლისურ ენაზე კიდე არ მithხათ ხოლმე. ციგნებს აბულბულებ, თორე გადადავირები რა. გადავირები ჯერ ციგნები ძვირი ღირს, არ დაიმაიპავოთ. რა უნდა გამოიწერე? ერთი ტიძე ჩამოსატული იქნება ადამიანები, ვისაც ციგნები უყვარს და რაღაც გამოიწერ და წაიგითხავს რაღაცას. ეს ის ხათული ლიტერატურას. ხო ხოჩი ქართული ზარმაცები და ხათული ლიტერატურას კითხულობთ. თავიდან მეც ესე მიყავე ლიტერატურის დავიწყე. იმიტომ ეს არ<em>ebo და მეც ლიტერატურის კითხვამ, ფილოსოფია ხო საერთოდ ესე რა გვინა ფილოსოფია, ხო აგიქმებოდა გამოშტერება. რა ფილოსოფოსო? ესე იგი ამდა უკდაო. ამ დროს ფილოსოფიის ისტორიაიციით. ხო ფილოსოფიის ისტორიაზე ციგნები გვაკამოწმული, აბა გადახედეთ რუსებ მარიები გამოცეს რეები თარგმნეს. და მატკი გააკეთე უნივერსიტეტის ფილოსოფიის ფაკულტეტი, სოციოლოგი, გამოვიდა ფილოსოფოსი. გამოვიდა დაჭდა და ნაცების კრიტიკა. ელათო ამას ფილოსოფიის ფაკულტეტის დამთავრება ნაცების კრიტიკას გინებას цинизმს ყოველ გასარდავს ახერებს არ ეცინოს ახალგაზრდა მოგლე თქარი განათლება კარგი რაღაცა არის ათავისუფლებს ადამიანს განათლება აი ათავისუფლებს მეtorch განათლება კარტო სიტუაცია სინატლესთან არის სინატლე ხო კარგია რა შეწუხდებით როცა შუქი არ არის ჩაკრება თუ არა სიბნელე რომ მოიცავს რაღაცნაირი დისკომფორტია ხო და რაღაცა გიჭირდება ზალის ხმევა რო ცოტა ამაა სტრესი არ მეიყო ხო? აი თხალი რო აკდებ ადამიანს რა რა ცუდი რამეა რა. აი სიბრმავე. და თუ არ ამუშავდა სხვა ძალები ძალიან საჭირო დისკომფორტია. კარგი რამეა სინათლე. აი სინათლე რომელიც საგნებს წარმოაჩენს თავის არსით. ინტელექტის ნათელი საგანში შედის იდეას სწორედაც. და რაგონება ქონდა თამ ძველი ძველი ეს პიროбити არის. ძველი ჩვენა ვართ. შენ რა ვარ თავი ძველი და არ მინდა გავwritმო კიდევ ერთ ერთ სიტყვასთან. და ვისაც ეს სიამონება არ უგრძნია, იმას ვერ გააგებინებ ფრაზა ლაპარაკით. თუმცა ქართულ სივრცეში არაფერი არ შეცვლილა სტერიოტიპულად არაზრონებ მტერი ხარ. თუ განსხვავებულ სიტყვი და გადააფასებს საქართველოს ისტორიას, გადააფასებ აკრიტიკებ, თავის ადგილზე დააყენებ ვიღაცებს, მაგალითად პირადად ჩემთვის კოსტავა გიჟია. მე ამას მეიღებს ვინმე? არა მარტო სააკაშვილია გიჟი. და ესეც უნდა განემარტოს მეტაფორა არის გიჟი. რა საზღურებსជា როგორ? კოსტავა იყო ჭუა შეშლილი კაცი, საწყალი. ეს ფსიქიურად დაავადებული კაცი იყო. ეს იყო ფანატიკურად დაავადებული утоპიურ იდეაზე, რომელსაც ქიოთას ამშობლო. ეს დაავადებაა ხო ხოლმე? შიზოფრენია. და როგორ დაასრულნა სიცოცხლე? და ეს გმირად რატო გყავთ ეს ვერ გავიგე. ჩაულებრი ადამიანები იყო. ა მე აცერა რატო რატკ შეიძლება და ხალხალი კერპები და თუ ამას ჩვენ გავაკრიფებებთ ქواس რატო მესვრით არა მაკუპლება შევაფასო ადამიანი ხوارკოლა ხوارვიჭერ არა სააკაშვილი ხო იცხახით არანორმალური რატო ერთიეთ მე ეს არანორმალური ადამიანი ეხლა ხო იცხახით მაგას და სააკაშვილი ხო მოდი თქვა აი ამ ვითარებაში რასაც აკეთებს არც არანაირი ტვინი მაგას არა აქვს საfeitს შეგიძლიათ მეუტანეთ რა ამას რა. დააკითხეთ რა კრიტონი, დააკითხეთ ფედონი, დააკითხეთ ამას ერტიფრიონი. რაღაცაც აკითხეთ ამ კრეტინს რა. არავინ არა ყავს ამას გმირი? აი ინტელექტუალური გმირი. ვინ არის ამის გმირი მაინტერესებს. არაცხვენია? სოკრატე როგორ ხვდება? სასამართლოს და ეს კიდე სასამართლომ მიусаჯა ისე საჟელი და აპროტესტებს მისი ფანადიკოსი მიმდევრები. რატო არიღებ ამას? სოკრატემ რატომ მეიღო? რატო არ გაიქცა? რატომ მეიღო სოკრატემ? იმიტომ რომ კანონს თუ ვაღიარებ და ჩვენ კანონიერი ხალხი ვარ და კანონ და სასამართლო არსებობს, მაშინ სასამართლოში შეგვაგ საკივარი და რო განაჩენი გამოიტანენ, მიიღე რა ეგა. თორადა რატო შეგაქ იქ? თუ ეს უსამართლო სასამართლოა, რატო ჩემი ხარბანდ? წინააღმდეგობა არ არის? არა, ავატყოფია სააკაშვილი და მეც იმმდევრე. საწოდავია აი რა ციგნიცა იკა ჯერ ერთი სააკაშვილი ციხეში ხო ხო მარაზეს ეს არის ხახლო პენიტენციალური დაწესებულების იმაშიცაც არის სამედიცინო იმაში ეს არის საეროში კერძოში კლინიკაში გაბარჯყულა ორ ოთახში ერთ სარტულზე და ვიძახე რომ ციხეშიაო გადასარევია ესე იგი შეზღუდული ცხოვრება საერთოდ ხო ციხე სამხრივ კი მაგრამ ციხე პირდაპირ გაგებით ეს არ არის ეს კლინიკაც ამოწოვულია იქა დიეტაზეა. კუჩის ოპერაცია გაიკეთა, შევიდა 105 კილოდან 70 კილომდე მოდის, ჩვენ გვგდებდა. რაღაც ადამიანს დაემსჯავსა. უბრალოდ მოუწესრიგებული უდა ჩვენებს, გვაც გვაცოდებს თავს და გიჟობანას თამაშობს, ხო? ამ დროს წაუწერია მაიკაზე, მე უკრაინელი ვარ. შეკეთილ დაღლო, ცოტა დაფიქდი რეებსბოტა. ჩემი გული უკრაინასაა ყუთრებს, ეს ვერ გავიგებ, რა რა არ მესმის რა არის. არა, ეს ყოველად რაღაც გადაგვერებული ადამიანია ჩვენ წინ, ან იგიჟებს თავს ან რაღაც ამდაგვარს აკეთებს და ამას არ ცხვენია პრეზიდენტი კაცი ასეთ მდგომარეობაში როგორ ჩაიყენა თავი ბიო სტატუს ეთიპატების შეკეთილძაღო შენა სადღაც წუმპეში გდიხარ აუ საცივი არაკლია დედაミსი არაკლია რა ვიცი ყველა მიდის მოდის რა ვიცი დღეში სამჯერ ნახველები ყავს და ხალხი საქართველოს ციხეში უპატრონოთ არის გადაყრილი ხვარიცი ხეში ადამიანები საერთოდ როგორ არიან ის მამალაძე როგორ არის ისაც ავატარი ძალიან მაღალ დონეზე მეგის ხარდავა 9 წელი მისცა საერთოდ როგორ არის კაცშვილი მა არის ის როგორ ვითარებაშია უფლებებიც და დაცული არის თუ არა როგორც პატიმრის უფლებები რა რა გადაგვაყოლეს ამ სააკაშვილს რა გახდა ეს ვიღაცა გიჟი კაცი და სულთლიანად გაუპატიურა სტატუსი პრეზიდენტისა ესე როგორ ესე შეიძლება ეგ ეწოდოს თავარსარდალი ესა შეიძლება იკცეო ეს? კანონს პატივს არცემდეს? მისი შექმნელია ხოლეს რაღაცა სიסულელე და ამ სისტემის სასამართლო თავისუფალი და გაასამართლოს სააკაშვილი და შენ თავს ეწინააღმდეგები კაცო? მეიღე რა ესა და თქვი რომ მადლობა და კეთილი და და გამოდი და სოკრატესავით გააბათილე და თუ ვერ გააბათილებ მეიღე კანონი არ დაარღვიო. არა მაინც მიტინგები ეხლა აქციები და ეს დეფექტიანი ხაბეიშვილი, სა다가 მოაცხეს ეს კომუნისტები ბიჭი ესე, ეს ცシბაქიდან, საბჭოთაシბაქები რამდენი ყოფილია ისე. ეს ცシბაქიდან გამოსული კაცი, აი რა სტადის გეჟი კაცებით, რა რა საბოტაჟი არის, რა უნდა, აი ქართულს რა უნდა, იცით? რა უნდა გამაგებინო ამ ხალხს რა უნდა რა. ცხოვრება სააკაშვილით იწቀბო და სააკაშვილთ თავლებო ხალხო. ეს მე მე 6 წელი ბიჭო, ეს ხომ რა ვიცი ეს არის. ჯილდო არის ესა. 6 წელი კი არა, ეს 30 წელიწადundan დაიჭირო. მე მაგის და დავადერ ხალხი დაახოცინა სამაჩაბლოში და ჩააბარა რუსეთს ტერიტორია. ისე შეიძლება და მიგეცა ხალხი არ დაგეხოცა. ყველაზე მაგარი დანაშაულია მას, ამაში მიუძღვის ხალხის დახოცვა. მერე ციხეებში ამოალપો ხალხი. ამას 6 წელი კაცო. გადაсарებია. მამალadze კიდე განუსაზღვრელივითა და ეხლაც კიდე არის პიროვნება, აი 20 წელი გონსი ხეში ეს პიროვნება, რომელიც საერთოდ ის დაივიწყეთ ის კაცი? გამაგებინეთ დოპვაძია, რა გвари იყოს დოპვაძია გონ ხო შეიძლება 20 წელი კაცი ციხეში ყავდეთ? ხო, ედიკას დროს, საიმის დროს, მარგველაშვილის დროს, სააკაშვილის და ვიძრა. ეს კაცი საერთოდ რა არის? პასიზმენი აქ ამ იმ კაცს? გადასარევია პირდაპირ. აა, არა, ჩვენ გელაპარაკებით მარქსისტული ტრუბიდან არ გამოსულ ვართ. და ამიტომ მარქისტული ჩნობიერება როარი დიქტატურა ამარცხებს მან და არა რა დიქტატურა დიქტატური ტიპება ედიკაში იცვლას სააკაშვილი, სააკაშვილი ბიზნესი, ეს მაინც ესეთი დიქტატוריה ვერი პოვინს. ეს ეს ემანაციას ექვემდებარება. ემანირებს და მისი გამავლენა ხანქოცია, ხანაცია. ხოც ვაგინებთ, მერე ნაც შევაგინებთ, ემანაცია კი ბიზნეა არის. შარავარ მეკითხები დონა კაზარფისერ გამოვა ეს რა. გაგიზიარეთ ჩემitsch დავით ტილები ჩემო კარგებო და სათა 50 წუთია თითქმის ლაპარაკობ. ახლა საუბარი დავაზუსტოთ თანამინდობრული გავხადოთ და პატარ-პატარა თემები ერთმანეთს შევკრათ და დასკვნა გავაკეთოთ. ამ საუბრიდან რა დასკვნა გამოიტანოთ? ბრაზევი საუბრ რას შევეხე? ისე გავერთე? თითქოს სასაუბრო თემა ადამიანი არიო. ადამიანის ჩნობიერება და მაგალითები მოიყვანე გამოведით იმ צვდიადიდან დიქტატორული צვდიადიდან რომელიც დიქტატორიც ადამიანის შემოქმედებას კლავდა რამე აფეთქდა საქართველოს ინტელიგენტების რაღაც ახლებურად არის გააზრებული ეს გადავაფასეთ ჩვენი ისა თუ დააუბრონდეთ ძველ ფეოდალურებას ესე იგი მარქსიზმი განთავისუფლებული თუ მარქსიზმით ხლა ჩვენ ქართული ფეოდალიზმი ავაღორძინეთ და وارთ ამ سیسულელეში და ახალი феუდალური დიქტატორს ਵეძებთ მარქსისტული დიქტატორი არ გინდა და ამისთვის ნიანდაქს ამზადებთ. ესე იგი ბნელი massa და ახლა გვჭირდება ერთი მონარქი. მონარქი და ਵეძებთ მონარქს. გვჭირდება არ გვინდა დიქტატორი მარქსისტულია ტერმინი გვინდა მონარქი. ერთ საწყესიანი პიროვნება ჯერჯერობით რელიგური მასი მონარქი ყავს შიოლაშვილი და მას ყავს თავისი ხელქვეითები ესე წუპაკი რაღაცაა ქურუმები რომლებიც რყნიან ქრისტეს სახელს და შინაარსს ვიგინდარები ესენი. ხახლებას სიბანელეში ამყოფებენ და ძალიან სახელმწიფოს აქვს საშიშროება იმ თვალსაზრისით რომ ან სოციალური ის გამოიწვიოს ამა გრევა სახელმწიფოსა ან სტიქიური რაიმე უბედურება რომელიც არ გამორიცხვათ. და თვითონ ადამიანები ქმნიც ისეთ პირობებს რომ სტიქიური უბედურება და რას თავზე. ღმერთი კი არაფერ შე არ არის. როგორ საერთოდ ღმერთი აბსოლუტურად კეთილია. მას უნდა რომ ყველა გადარჩეს. ბევრისთვის ეს მიუღებელი არის ღმერზე დამოკიდებული ადამიანი, ღმერთი სიმეთე აქვს. ამიტომ საშველი იქნება თუ ადამიანების გარკვეული რაოდენობა მიაქცევს ყურადღებას ცოცხალ ღმერთს და არა პოლიტიკურ რელიგიას, რომლის ინტერესებსიცავდა ჯერ феодаლების ინტერესებს, მერე კომუნისტების და ახლა ძლიერი თავგასული კაპიტალისტების ინტერესებს ემსახურება. ეს იმედი უნდა დავიტოვოთ. უნდა დავიტოვოთ ინდივიდუალურად, მაინც ჩვენ რომ მივიღეთ, თუმრთი გადარჩენილები ვართ, მაგრამ სახელმწიფოს კარგია რა, სახელმწიფოს აგერ ანტიკურ სამყაროში ნახეთ როგორი იყო აი თელესაერო წერდენ პოლიтия სახელმწიფო თვითონ ასეთი ნაშრომიც ვარ იმიტომ რომ აერკუათ ათენის მოქალაქეებს რა დანიშნულება აქვს მოხალახეს? რასნიშნავს იყო ათენის მოხალახე? რასნიშნავს იყო საქართველოს მოხალახე? რასნიშნავს ეს? რა თქმა უნდა, ახრენ ჩვენ ჩამოვრჩებით. ჩვენ მაინც პოეტური, ემოციური ადამიანები ვართ და უფრო პოეტია ჩვენში, ზოგისთვის პოტენციური, ზოგისთვის განხორციელებადი. მაინც პოეტური შეფაზეა სამყაროისა, კოსმოსისა და ჩვენ ემოციას ვერ გავცდით. ჩვენ ვაკლია ამ ჯდარი ადამიანები, აი გონიერი ინტელექტუალები, მოაზროვნეები, ხო, აზროვნების დაპირისპირება არის საჭირო, კარგი გაგებით. ეს ნამდვილად არ არის. ხო და იმედი მაქვს, ავიტოვებ იმედი გქონდეს იმისა, რომ როცა იქნება ამას დავძლევთ. იმიტომ რომ ჩვენ ყולה, ახლა არ უნდა უმტკიცოთ ერთმენს, რომ ქართელები ვართ. ეგ არის შეცდომა. არ შეიძლება მე თქვენ გიმტკიცოთ, მე უფრო მაგარი ქართველი ვიდრე თქვენ. ჩვენ ორივე ქართველი ვართ. ამას არ ვამტკიცებთ. ამიტომ რას ვაკეთებთ? მარტო დავიჯერებთ და სმაში ვამთქვით ჩვენი საქართველოს ან ისტორია ვამთქვით 11-ს რომ აღარები ვართ ან კიდე სიძულვილი ანთხიო საქართველოს ისტორიისა ან მეორეm კიდე ხება მაინც დაიჭხობებით ჩვენ არც სიძულვილია სწორი და არც ხება დიდება სწორი არის მიდგომა ფაქტებისა ინტერპრეტაცია ისტორიული царსული ჩვენ აცმოყოში როგორ გამოიყენოთ თორე არაფერს არ მაძლევს მე ერეკლემ რა გააკეთა დამთავრდა რა ის ვერ დაიბურნებ მაგას არმაძლებს ერეკლეს ხება არაფერს. არც ძაგება არმაძლებს არაფერს. მე მითხა მოვლენების შევაფასოთ ისტორიულ ისე რომ ეს მოვლენები არ განმეორდეს. და ის ახლა ერეკლემ რა გააკეთა? და ვარჩიოთ სწore იყო თუ არასწორი იყო? ვარცხობენ ისინი ახლა ვენ. ამიტომ არასწორია მიდგომა საკითხისა და აცდენილი ვარდგზას. ერთი natieli ერეკლესაკებს, მეორე აგინებს მერე თუ ვინმე გააკრიტიკებს ერეკლეს იმას, ვეტაკებით და აღჩობთ და არ усმევთ კითხვის რა შეისაქმე გამაგებინე. მაგალითად, როდესაც ბერძენიშვილიმა ის თქვა, რაც თქვა ერეკლესე, მე ხომ მაგის ინტერპრეტაცია გავაკეთე, ლევან ბერძენიშვილი ამას აფასებს მარქსისტული მეთოდით და ერონული მეთოდით. და ერონული მეთოდი დააბრალა ერეკლესს რომ საქართველოს შეკტენა რუსებთან. ეხლა ამას დაუპირისპირდები მე და ვიტყვი ერეკლე, კი არ არის დამნაშავე ერმაში, არი მთელი ერი დამნაშავე. ვისთან? ღმერთთან მემართებაში და ერეკლე, რომელსაც ღმერთმა მისცა ის საშუალება, რომ ყოფილიყო საქართველოს მეფე ერთი კუთხისა და მისი мама კიდე მეორე კუთხისა თეიმურაზი, ერეკლე თან ნადირ ხანისა და მისი დასმულები იყვნენ ისინი. რა თქ უნდა მაგას ლაპარაკი. ამიტომ ერი იწრიტება რა. გამოვად დგომარებაში და არ უფიქრია არც თეიმურას არც ერეკლეს რატო ჩავარდა ერი ამ დროში თუ თქვენ ღმერთის მოდავამატებ თუ ღმერთის ძменаგვაგ ესე იგი თუ ღმერთის ძменаგვაგ ღმერთი გვაყენებს მაგ დგომარებაში რატო მაყენებს ღმერთი მაგ დგომარებაში იმიტომ რომ რაღაცას მისი მიიტებარ არ ვაკეთებ აი შეცდომა არის ვაგრატიონების და ერეკლეს ის რომ ეს ღმერთს არიწნობ და საფთო წერილიდან ამოსული და რა უნდა ეკრა მას? თვით გადაჩენაზე ჩალიჩობდა და თვით გადაჩენაზე როი ჩალიჩა, აგერ მოძებნა მანამდე სquamgaჭრე ადგილი მარტო მაგან კი არა, ამა დააგwirგვინა და მეરે დაიდო ხელშეკრულება და მან ისეც არიწოდა რომ შენ ხელშეკრულებას ძებ ცოდვილ ადამიანთან შენზე აღმატებულთან და დაარღვის ეს ამას. არ დაგეხმარება შენი გულისთვის არიომებს. ეს მან ვერ განჭრიდა და ბაგრატიონების ტახტი გაუკომდა. ახლა ეს მის კითხვა არის ყო გასაუქმებელი? მე ვინ გავაუქმა? ღმერთმა არ გაუ, თუ მორწმუნე ადამიანია, მორწმუნე თოცხალი ღმერთის ადამიანმა უნდა ეязრონოს თეოლოგიური კატეგორიებით. ახლა თუ თეოლოგიურ კატეგორიებით არ ეязრონეთ, ჩვენ ვაზრონებთ სოციალური კატეგორიებით. ამხრივ რა თქმა უნდა ორად გაიყოფა ადამიანები, ერთნი გამართლებენ ერეკლეს, მეორენი აგინებენ. გამოსული ამ დგომარეობიდან. დღევანდელი მდგომარეობიდან გამოსული ვერც გაამტყუნებთ ქართველების უდიდესობას, რათუ ეს ღებათ რუსები. და რატო ეზიზღებად თუ ეზიზღებად თუ არ აკრიტიკებენ ერეკლეს. ساتھ შეყვტენენ. თითქოს ეხლა ერეკლეს რო არ შევეყვანეთ იქ დამოუკიდებელი ვიქნებოდით ჩვენ. ეს ერეკლე არა პრიშოცი არ არის. ერთი ჩვეულებრივი ადამიანი იყო, გაჭირვების, აღარ იცოდა ამ ომებს იმეთ როგორ ავქნა, როგორ აგავაკეთო, როგორ وين დაвихまりო. საფრანგეთი არ გეხმარება, ინგლისი არ გეხმარება, არავინ არ გეხმარება და გამოსავალი იყო ვა ვითომ ერთ მორწმუნე, რაღაცა რუსეში, ერთ მორწმუნე. ხო ამ დროს არцам სამ რუს ზღმერტი და ეს ფორმალურად არის ქრისტიანი. რუსული რელიგია აქვს, მაგრამ слаვების христиანობა, славების სამსაყურში იყო. და ქრისტეს ისინი იყენებდნენ, ისე როგორც ჩვენ ვიყენებდით, ის ახლაც რო ვიყენებთ. ამიტომ კიდე საკითხავია მორწმუნი ადამიანი რის გეშიניה, თუ ბაბილონის გოდორში 70 წელი ვერ გადაგواردა ისრაელიერი და უკან დააბრუნა ღმერთმა. იმი შეშითრო თურქებმა არაფერი არიგდხას და إيرانმა რუსებს ეტენები? აი შეცდომა მაგისი ურწმნობა იყო. აი ამას ელევან ბერძეული არ ძახის, იმიტომ რომ ურწმუნი არ არის. და სხვა ხერხებს ხობს გამოიწובს ეს. იმიტომ რომ ერთის თვის წმინდანია ეს კაცი. მეორესთვის არა, ეს ლიბერალია და ევროპა ყავს გამديدებული და შესაბამისად ევროპას აგვაცილა, მეორეს ევროპა არევასება და რუსეთი თუ არ უნდა, მაინც ერეკლე მაგარია. სწორი გადაწყვეტილება ორივე არის ბრიყები. ეს ორი ფთა რატო ყამათოთ მე ვერ გავიგე. მითო მეტეს ორივეს დავსვამ კითხვას. ხარ ქრისტიანი? თუ ადამიანი დღეს ქრისტიანიvaro, ხო და მოდი რა, რას ნიშნავს ქრისტიანობა მითხარი. როგორი გაგება გაქვს ამ რწმენის? რანაირ გაგება გაქვს რწმენის? თუ ღმერთის ძმენა გაქვს, ყოვლისშემძლეა ღმერთი, ღმერთს ჩაუბარები ხარ რუსეთთან და დაყაბულდე გაჭერდი რა, როგორც ღმერთმა ჩააბარა ნაბუქოდონოსორს ისრაელი ერი. რო დაეჯერებინათ ადრე, მიწასთან კი არ გასტორდებოდა იერუსალიმი. მეფეთა ციგნები გახსოვს? 586 წლანდე ეს 20 წელი მიდიოდა ღიჭი ღიჭინი და ღმერთს არ დაუჯერეს. ხოლო მეფემ ისე მოუპشتინა ამ მოშტენის გამო პირიცაგან მის ისე გასწორდა იერუსალიმი. გაძარცვეს ყველა ფერი და წაიღეს ბაბილონში და ხალხიც გაიყოლიეს, დანარჩენები დახოცეს. ვისი ბრალი იყო ეს? ისრაელიერის რათო. ძო ღმერთს იცნობდი? რათო გადაუტეკი. რათო ამახინჯებ. ხო და მეરે ისმაის დაიჯერე, გამო გაყოლა ღმერთმა დანიელი, ესეკიელი და გეუბნება, მისი სიტყვეთ გაჯერდით 70 წელი იყუჩეთ მაგა, გამოგიყვანთ მანდედან. აი ეს მაგალითი გამოიღეთ რა, თუ რუს აი მე ორწმნივართ, ჩვენ უნდა დავიჯეროთ რომ რუსეთში ჩვენი შეთრევა ღმერთმა გადაწყვიტა, ამიტომ არა უჯახები, დაუჯერებ, თუ ის თყავს გამაძროებს ღმერთის იმედი მაგა, დედას უტირებს ის. ხო ძალიან ძნელია ესეთი აი აერწმენა მიიღოთ. აი ახლა ბიბლიას ვერწნობი და თუ ბიბლიას არაცამთ სხვა რაღაცაა. ამიტომ მე ჩავბარდებოდი, გავჩერდებოდი და ამ გაჩერების დროს ღმერთს მოუხმობდი. და მოხმობი შედა ღმერთი გამომიყვანდა ისე რომ აღარ დამჭirdებოდა 9 აპრილის მოწproba. და ღმერთებს აღარ დავაყენებ და ვითომ აღარ ღმერები გვყავდეს. ნახეთ რას ვიმკეთ ჩვენ. ქართული ერი რამდენი წელიწადია ჩოდვაში ზის და არინანიერს. არ არის სწორედ როცა აგინებთ თქვენ დამწრობელს ღმერთს აგინებთ. არ შეიძლება ბაბილონს შეაგინოს მორწმუნე, აი, ირემი აგინებს ბაბილონს? ისაი აგინებს? არ აგინებს არავინ. იმიტომ რომ იცით, რომ ეს ღმერთით არის იმან დაგსაჯა. იმიტომ რომ შენ არ მაგცე ყურადღებას და მე აღვაზევებ ნაბუქოდონოსორს, მე აღვაზევებ კიროსს და ის გამოცხებს ისეთ დირექტივას, ბრძანებას, რომ უკან დააბრუნდეს შენ. უკან დააბრუნდი და იმის დაქვემდებარებაში გოლკათ იყო სპარსეთში. მე რა გადავიდა საბერძნეთში და ამ შემდეგ. ისრაელის ისტორია იცით რა კარგია ამ ხრი. ეს იმიტომ დაიწერა რომ ეს არის ყელერის პარადიგმა, სანიმუშო. ქართულიო ქრისტიანოს. ბიო ბიბლიაში ეს მაგალითები რატო არის ისტორიული ამბები? რატომ არის იქ სახელმწიფო ერთი ადამიანისგან? რატომ ჭუისასავლად წერია რომ ეს ჭუისასავლად დაიწერა? მეებს წავლოპთ ბიბლიიდან ჭუას? არა. არა ისე მიიmdiვართ ასე და თქვენი ესი მიიmdi და უიმედობა ლოგიკურია და რაციონალურია თუ ამგვეთ იარეს გეთახმებით რომ ქვეყანა დაიქცევა ეს ნამდვილი არი ვერავენ ამაზე არ გამაგონო არ გამაგონო ტიპმა ისე რა არის თუ ეს აი არ მოტრიალდა ღმერთისგან თქვენი უიმედობა 100% იანი ლეგიტიმურია არა მეც არ ვიხაროეთყვი არ თქወስ ან კუთხით მიდის ისევე როგორც სამყაროს არაცდება დედამიწის დაწვა. ესო, გინდა არ გინდა ეს განაჩენი გამოტანილია, როგორც ჩვენი განაჩენი დაბადებიდან გამოტანილია. ჩვენ უნდა გარდავიცვალოთ. შეაჩერეთ, აბა. იძახეთ ახლა არა. ჩვენ უნდა გარდავიცვალოთ, კი არ გავქრეთ. ვერანაირი სამედიცინო პერსონალით ამას ვერ გააჩერებთ თქვენ. რაღაც გარყეულ ასაკზე მეობა დავამთავრებ. თუ მანამდე შემthood არ გიწხვერტლა, აგური არ მოგვთვა, მაქანა არ დაგვეჯახა. ვიღაცამ თოფი არ გესროლა. ველი ვარიანტი ჩვენ თუ ეს ხიფათი ავიცილებთ, მაინც ციბერით ენტროპით, 100 წელი სასაქში, 80. მერტ მაგაცოცხოთ 120 წელი და მეტი, მაგრამ მაინც დავწორებთ, იმიტომ რომ ჩვენ ზედით ხანს ისუცხა ადამმა, ნოემმა და ასე შემდეგ, შეთმა და კიდე მათუსალამ, მაგრამ დავითნემ. ეს გარდაუვალია. ასევე ელოდება დედამიწას. დედამიწას გარდაუვალად ელოდება ის რომ ეს უნდა დაიწოს. როგორც არესმოდა ადამიანებს წარღვნის რეალობა. იმიტომ რომ დაცინოდენ ნოეს 120 წელი ღმერთი გაფთხილებდეს, გიჩჩინებდეს და უცარაქცებდეს. 120 წელი ნოე იძახის, dads. მას ქვეყანანათესავები ყავდა კაც 500 წლის შეედეს კედობაში. თვითონ მე მე მას მე რომ გამოდის 350 წელი, ცოცხლობს კიდე. სულ ან 850 წელი და ode დამწას. ეს არ გჯერათ? ეს გასაკითხია. მაസ് ყავდა ქვეყანა ნათესავები. წარმოიდგინეთ, მარტო რასული შედის იქა. ეხლა ხანძრები ციцоცხლი და აბორტიქარ არ არის რაფერი. წარმოიდგინეთ მაგას რამდენი დაძმაბი მყავდა? რამდენი ბიძაშვილი და რამდენა სებდა უნდა აკიდებოდა. ამას და რა დიდი წრმენა უნდა კონდეს რომ პირველ ადგილზე ღმერთი დააყენოთ და ღმერთს გადააბარო შენი ნათესავები და თან ისეციც ეცოდე რომ ისინი წარღვნად წაიხო. მაგრამ მანამდე ხვა აფთხილებდა ყველას. ვინმე ისმინა? არა. არავის აღიسمინა. სოდომ-გომორიში ერთადერთი კაცი იყო ლოტი. და ოჯახით რო გამოდის, მაინც ცოლი მაგ უკან მოიხედა. ესე იგი, არ უნდა რა დატოება ქალakis, უკან მოხედვა. და ეგრევე მარილი შედა და დარჩა. ეგ რა, ქიმიური პროცესები წავიდა დენამიცი და მთელი ქალაკი გასწორდა. атара маштабиთ აგე რა თურქეთში რა მოხდა აтара მასშტაბით მართალია იმ მასშტაბებს ვერ შეეძრება რაც სპიტახში მოხდა იგი სპიტახში 60000 კაციკ დაიგუპა მეზობელი სასომხეთი ლეინაკანია თუ რაღაცა გადეკვა სპიტაკი გახსოვთ ხო 60000 კაცი შედი და ნახეთ აქ როგორი შეიძლება მონაცემით 5000 კაცი არის ჯერ გარდაცვლი და 17000 დასახელ კიდე გრძელდება და როგორი მაიც ეს არის რა, მასშტაბური არის ეს პატარა იმთ ხო? და რა მხელა ტრაგედია არის. ამის გააზრებაც კი დააცواد გახდის რა იქ. თელი ოჯახი რო ამოსក្ត და მარტო ბავშვი რო ახალშობილი გამოიყანეს მარტო იქიდან, ანკრევებიდან. ამის წარმოდგენაც არ მიტame. აი არ მიტame რო შევიდე ემპათიით. ვერ გავuzzleფს ფსიქიკა. ადამიანები ხარ ის ხარ საქონელი და წოცხალი ჯერ ქათამი და ღორი და ის რო ა ფუტაა რაღაცნაირად და ზაღლი იმას განიჭდი და ხო ადამიანი თურქია თუ შომე ხის ადამიანია ხახნო ჯერ ადამიანია და იქ ბავშვებია, ქალებია, ახალგაზრდებია, მოხუცებია, კარგი რა, როგორ შეიძლება რომ აгас ვინმეც გაუხარდეს EGA და იცი ღირსები ხართ. არ ნუ ეც არ მოიძინეთ. კიდევ მაშინ ეტა ერთი წელი როგორ დაყო რა. გაგიძები ხო? ეს ხوار არ არის აღწერილი. რამდენი საყვარელი ადამიანი და რამდენი მას იქ დარჩა დები ძმები დედა мама ხოცხოვრობდნენ ისინი 800 900 წელი. მიუღედავ თამისა მან ღმერთს დაუჯერა და შევიდა იქ. ახლა რო დაეწყოთ ჭუბის იმ ოჯახის წევრს საჩემ მოგვიყანე ეკიდობა შეაქა. rato დაუჯერე ღმერთს. და რო გადმოვიდნენ ეკიდობენ და დახვდათ ჩვენი პრობლემა სწორედ ვითარცა ქრისტიანების, ნომინალური ქრისტიანებიც არ ვიცნობთ ქრისტეს. აი ეს არის. როგორ გავაგებინოთ ეს ადამიანებს? აი როგორ აი როგორ გავაგებინოთ ეს, იმიტომ რომ ძენები არიან და რა ღაღაწვერი მოუშვა კაცმა და რაღაცა მე მე გუდელთან დადის და ხათია ჩათვალა თავი მორწმუნე და მორწმუნე ღმერთისა, ასე როგორ გაგვიმეტებდა ღმერთი რომ დაიცსა ქვეყანა და შეგტენა რუსეთთან კაცო, არ გამაგიჟოთ რა. არა ნუ சாலომონის დროს როცა சாலომონი პირველ ეტაპზე ღმერთთან სწორი დამოკიდებულება ყავის თელი ქვეყანა კაცო ლეგვიზირცხოვობდა ხალხის სიმბოლოს ეს ყველა კარგად ხო იერარქია არის ყველა ყმაყფილია როცა მობუშტენა დაეწყო சாலომოს ადამიანში არის ეგ ფაზა მოსახლეობასაც შეეთყო ეგადა გატანჯა რამ გადასახადებიტ გატანჯა და შულმაც გააგრძელა უფრო მეტად ამან გამოიწვია ერის გახლეჩა ორად ასე წარმოიშვა ჩდილო და სამხედრე ისრაელი. ერთმა 290 წელი იარსება, მეორემ 300. 300 წელს ცოტა გადააცილა. მაგრამ ორივემ დაკარგა დამოუკიდებლობა როგორც სახელმწიფო სუბიექტმა. რა იყო ამისი მიზეზი? ცოცხალ ხმერც ვარი უთხრეს. ხო და ახლა რო ქრისტიანები ვართ, რომელი ქრისტიანები ვართ? დაბადებულები, იესოს უჯერებთ. რა არ კაცო, შიოლაშვილი მამათმავალი რო ყავთ პატრიარქად? თქვენ გაიხარებთ ცხოვრებაში. კარგი რა ხალხნო რა. მადლობა ღმერთს რომ მიწის რა არის ჩვენთან. მადლობა. ხო შეიძლება რვა ბალიანი მანდაც შემოუტიოს, როდემდე უყურებს ამ ღმერთოებას და როდემდე შეიძლება მისის ახელი. გაოცებით რადიცულოვანია ღმერთი. ამიტომ ღმერთმაიც შეიძლება ეს მაგრამ ჩვენ არ დავახანოთ. ჩვენ ხომ არ ვიზიარებთ იმას. ჩვენ არ ვიზიარებთ რუსების გინებას, ევროპელების ხებას, არ ვიზიარებთ არც ქართველებს ვوادიდებ და არ ვიზიარებ ჩვენ. ჩვენთვის ყველა ადამიანი მისაღებია. ოღა გაუნათლებელია, განათლებულია. ეს ჩემთვის მისაღებია ეს ადამიანი. მოვეციყარულები, მოვეფერები. შეიძლება გაუუჭრე, მაგრამ არა რა. არ არის ეს ოპერატეში რომ ქართველი რო ხარ. ამის ოპერატესობას ვერ წამოვწებ წინ. ეს არ არის სწორი. აი ა ეს თუ შეიცვალა ინტელიგენტებამდე აიღოს. აი ბნელებს რომ გადაავაბარეთ ეს ერცმენის საკითხები, თეოლოგია შეიძლება უწოდენარ ჩააბარო ეს ყველაზე ყველაზე რთული და რგი არის. მხოლოდ ერცმენის და ჯორეტის თუ მიიღწევა. ეს ხო თფაში არ შემოდის. ყველა დებილ მგველად როგორ დაიშვით ხალხო, კარგი რა, რომლებიც מחოვრების გულისთვის შეაფარეთ, თავი მაგ კარგი ეს ერცმენა არ არის ხალხო, ვიშჯებით. ამიტომ თქვენი უიმედობა და პესიმიზმი ძალიან რაციონალურია, მაგრამ არ გაფჩერდეთ ამაზე. შენავიტოდოთ ინდივიდუალურ წვენთან და ვილოცოთ. ქართველი მორწმუნე უნდა ლოცულოდეს თავის ქვეყნისთვის სადაც არ უნდა იყოს. როგორც ლოცულობს ირემია, ეზეკიელი, ესრა. აბა ახლა რა არის ქრისტიანობა? ამერც თხოვოთ რა გვაბათიოს რა. ირემია თავის ერთან გააიგივა, თავის თავი და დამნაშავებ თვითონაც რომ თავისი თავი იღო, ამერც ლაპარაკობდა. ჩვენ აბსტრაქირება კი არ უნდა გავაკეთოთ, მე ქრისტიანი ვარ და დაიხოცოს დანაშერები ქართველი არაქრისტიანები. არა ჩვენ მე ვარ დამნაშავე ღმერთო მე ერის નાცილი ვარ იდენტიფიცირებას რო ვახდნენ ქართელერთან მეც დამნაშავე ვარ მოგვითევე ღმერთო შესმენილი ეკრება იმიტომ აბა ახლა მე ვარ кай ღმერთო და ეს დახოცეს ქართელები მაგათი ჯიჯი გაჭყდა მაგათი ეს ლოცვა არის? ამიტომ ოცულო კაცო შიოლაშვიძეც სააკაშვიძეც არა ქართველისტეს მიუღებელი არა ეს არ ეს უნდა მოკდეს რანაირად კაცო თელი ჭირი რო გჭირს მეცა ვარ დამნაშავე ამაში ქანიერია ეს? აერი სახელით. დავაშავე და მომიტევე ღმერთო. არ შეიძლება ეგ გითხრათ. არა რა. მართალია სააკაშვილი გაפרჭული იქ არის ხა და თითქოს აი უდანაშაულოა. ჯერ ღმერთთან ყველა დამნა ჩავივარდ. რანაირად ახალ უდანაშაულო პრეზიდენტი იყავე? აა ყველაფერ კარგად გააკეთე. მთელი ბიუჯეტი რო გაფლანგე ხალხი და ტიტველი დატოვე ბევრი. მარტო შენი ოჯახი იყო სახელმწიფო ისენი? ბარულობის ქვეშ მარტო ეს ამის ოჯახი იყო მისის შვილმა უნდა ისწავლოს და ჯერ ერთი რა ისწავლა? აი რა მარქსიზმი ისწავლა ვენგლისურენაზე. კიდე ერთი რა. ასე რომ მართლა ცავალალო მდგომარეობა. მაგრამ ღმერთს მივენდოთ რა. არ გაგცირავს. აი რა მნიშვნელობა საერთოდ ამი ძა. ღმერთმა კარგად გამყოფოს, სადაც ახართ, მაგრამ ეს იმას კი არნიშნავსო, ყვაესროთ მანდან საქართველოს. თეოლოგია მაგათ ახლა ის გוניათ რა, ეს ხაც რო ჩამოგიდებ და მოდელს რო რაღაცა ეს აღსარებას ચાაბარებ ეგ არის თეოლოგია. გე გე ემპირიულიც არის რაღაცა დაყوانیც შემო და ვერთი უნდა იცოდე ისე ვერ ილაპარაკებ მაგ საკითხზე და უნდა იცნობდე რა. და ერთ-ერთი საშოლებაა სახთუ წელი ისე ვერ გაიგებ. სიზმრებით და ეიმეებით და ზღაპრებით ერთზმენა აფერძმენა არის. და ერუნულიც არის ეს არის ორგანიზაცია რომელიც კართული ისტორიას აღმერთებს, საქართველოს კულტურას აღმერთებს და ტრადიციას და ტრადიციას იცავს. მოკლედ ტრადიციის დამცველი, რომ შეიქვნა რელიგია, რომელიც ქრისტის სახელს ატარებს, ამას დიდი ხანი კი არ ექნება ესეთ ის ჯერ რა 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 ვათრო, სუ დავილია და დავიწრიდეთ და დაპატარავდა რა და ტერიტორია აღარ არის. ისტორია იმისთვის კი არ არის, რომ მოიწამბო. ისტორია არის შევაფასოთ ჩვენამდე არსებული ცხოვრება, რამდენად სწორი და კარგი იყო და აპრიორი როიცხირო ეს არის ქება დიდება და მაგრები ვართ ჩვენ ძლიერი კულტურა გვყა ყველა ფერი შექვენი და ჩვენ ჩვენი მეცნერება მეცნერება იყო არანაირი მეცნერება ჩვენთან არისო საბჭოთა პერიოდამდე საბჭოთა პერიოდში მოხდა ჩვენი მეცნერება საბჭოურ კომუნისტს ემსახურებოდა და ჩვენ ამხრივ არ აღყავდა მეცნერება. საერთოდო მეცნერება ესა ევროპა ხომ არ იყო და ეს ანტიკური სამყარო საქართველოს იყო დააკუთმացებული კულტური სეპარატიზმი რეალებდა მან და მერე და მერე ჩამოყალიბდა რაღაცა სახელმწიფო ერთი გვარი, ერთი დინასტია, მერე მეორე დინასტია და მერე ბაგრატიონებმა ბოლო მოუღეს ქართველებს და ერთმა დაიინდო მოსახლეობა და შეაშეტენა რუსებს და ბაგრატიონები გააუქმა. მიჩვენ ქართველებს აწიოკებ და ის მოაშორა და ეს ხალხი დაუქვემდებარა რუსეთის ტახტს და ასე თუ ისე ხო გადაგჭირთ მეტ ნაკლებად ხო მიუხედავად ამ ბოხებისა. მერე მოვიდა საბჭოთა რუსეთი და საბჭოთა სახელმწიფოს შევიდა თუ არა საბჭოთა ერჟმურ ოჯახში და ეწყო მოსახლეობამ ამოსუნთქვა რაღაცნა გამრავდნენ მოიმატეს მაგრამ ათეიზმი იყო ეს კარკეული როლი ამან შეასრულა ათეიზმი ხო ახლა უნდა იზურნო სულზედაც ათეიზმი ესე იგი ხორცზე ზურნა გამრავლებაზე ზურნა მაგრამ ხარისხზე არ გიზურნია ახლა ეგ წავიდა ახლა ხარისხზე უნდა ვიზურნოთ ჩვენ კიდე ხარისხზე ზურნვის მაგirat ისევ wart am მატერიალში და დაგрунდით ფეოდალიზმში რა. აი ეს აგერ ჩავაბარეთ თემას. შიოლაშვიც და მის ძმებს დიპლომი ამღობლები არიან, არაფერს არიკლებენ, მაგარი ბიზნესი აქვთ, დროს ატარებენ, გულაობენ, ხორცებს ახარებენ და პოინსურებს ხავენ ადამიანს და ასე ახლა ამგზით ახლა სახელმწიფო, სახელმწიფოს არსებობა ასე ასე გამორიცხულია რა. თან აგერ ოკუპირებულია ტერიტორია. ტერიტორია ოკუპირებულია და შეირგო უკვე ქართლმა. მართალია მაგას ბრძოლით ყველაფერს ვერ გააწყობ. ვერც ამერიკა დაგეხმარება. ამიტომ ერთად საშველი მოწმენისთვის ღმერთი არის, რატო ჩაკვაყენა ამ დუამარობაში ღმერთმა, რომ დაინახოს, ქართველი, მაგრამ ღმერთის გარდა მშველელი არ არის. და თუ ამას ვერ ხედავ რა მოწმენე ხარ, ხათი სასწაულს მოახდენს, ხათით ახლა არც ტერიტორია დაგიბუნდება და არც რუსი გაიქცევა მანდდან და არც აფხაზი შეგირიგდება და არც რუსი გამორიცხულია. თუ გამწარებულია ოსეთის ოჯახებიც აფხაზეთის ოჯახები არანაკლებად ვიდრე ქართველებიც, მე თუ ერთმანეთს აერივნე და აქეთაც ზარალია, იქითაც ზარალია და შენ თუ ერულიგდები, იმას რუს აფხაზი შეგირიგდება, შენ რო შეიძლება შვილი ყავს მყდარი, შენი გაგონება არ მომდა. გადავიდეს მაგრამ ჟავანაძე და შეურიგდეს აფხაზებს. როზის ტელევიზორში და სისულელეებს რუსების იმედი როაკ. წავიდეს ე ოსებთან და აფხაზებთან ხო არ? ჩვენი ტერიტორია ერთ თუ მიიღებენ. დაგიჭერენ ეგრევე. ასე რომ დავითაცეთ ჩვენთან და თუ გავაცნობერებთ ამას, მერც ყველაფერი შეუuzzleდა. თუ არა და ვიყოთ ახლა ევროპის იმიჯზე და ნატოს იმიჯზე და რა იმედი უნდა მოქცეს ევროპა? საფრანგეთში ქართლები გაუბედურებულები არიან, მოქალაქეთაც არიღებენ და აწვალებენ, ეწოლები თითქოს ახლა ათასელი ვიწოცხლებს. მეიღერა ეს ქართველი რა, შენი გამოისობით არის აედებდნენ ქართლები ევროპას და ევროპელებისგან დაწუნებულები ვართ, დაგვცინეან და ეროვნული ნიშნით უკვე რაღაცა ვიჭერენ. ხო, ქართველი ხარ, ესე იგი ციგანი ხარ. ამერიკა და ვიზას არ გვაძლევენ. დაкета ვერ 가ვიგე რომ ვინ არის ჩვენი მეტხა ის ხერხებს მაგააკეთა. გააკეთა ამერიკის იმეტი არ გაძლევს ვიზას. გააკეთა ევროპის იმეტი არ მოგცეს რა გაწვალებ რა გამუშევ და ჯ ვერ გაიგო ქართული მაგ თუ რუსენა გაგხრა. ღმერთს ღმერთს უნდა იცხონდე. აც ახლა იარე ახლა სამთლი და ხატეთ ევროპაში რა. საქართველოსი ვერაფერ ვერ გააკეთე ამ სამთლი და ახლა საფრანგეთში სანთლები და ხატები და მუძლებით რა უნდა გააკეთო ხო ეგ ხო არის? ტმაში რაღაცა სიცულელები და იქიდან ახლა მიპატრიოტობ ეხლა ამერიკიდან რა რა პატრიოტები ჩვენ შორს ვერ გავალთ არ დამთავრებული ეგ ამბავი არა რაღაცა სიტყვის საქმეს كنا მოაყ올ო და პირველი უნდა დაიწყოს ადამიანმა აზროვნების გადაფასება აი ეს ჩვენი აზროვნება არის ძველი ძველი კომუნისტური აზროვნება ახლა მართლმადებლობამ შეცვალა და მართლმადებლური აზროვნებით ჩვენ 750000 კაცი მიგვიყანა მე თუმრამ მეცხრამც აყვუნი სასაცხიში აი გარბიან ხალხი და ჩინელების შემოდიან. ამას ვერ გააჩერებთ. თურქები შემოვიდნენ ბიზნესში. საერთოდ გაჩერებულია ყველა სფერო ჩვენი. აი მოკლედ აგრარული სექტორი მოკლეს. ეს ხალხი გადაყრის გარეთ სამუშაოთ. ა მე ძირითადად უსაქმურები არიან პარლამენტში, მეტინგებში, მირბიან, მორბიან, არაფერი არაცუღებ, მაგრამ აცვიათ, მაგარი ფულა კრედიტები აქვს აღებული. 33 მილიარდ 500 მილიონი თაღრევვალი აქვს ლარი საქართველოს როგორც სახელმწიფოს და ხო შეიძლება ეს ხო დადგება წენ. ამიტომ ახლა გაუთავებელი სადღიღძლეობები და ღვინიცმა და ჩონგური და პანდური და მაგრები ვარ და ქართული გენია და რაღაცა ეს არის ტრაბახი ადამიანურ დონეზე და ღმერთი არ იწონებს. რა ვის ეს ტრაბახები რა რა საწირო ტრაბახი. ხო ახლა ყველაფერი მთელი სოფლები დაცარიელდა. იმიტომ რომ ცხოვრების პირობები არ არის ამაღლთიან რეგიონებში. მოხუციები არიან საწლები, არც წკბილი არ აქვს ხო. რო შეხედავ ადამიანს აი გავს 100 წლიສასი და როი იყითხავო 50 წლიສარიო გაგიждდება ნო მარტო თბილისში არის სულ ეს თამოყ და გადაიწერა ქალაქ თბილისი რა მან უნდა შეخورდეს ქალაქ თბილისი დაახლოებით 300-დან 400000-მდე აიქ იქნება და მაგარი ქალაქი და ახლა კი 1800000 შეخورოს ერთ ქალაქში ყველა ადგილზე შენობებია და ამორტიზირებული შენობები არის იმ დასახლებებში რომლებიც 60 წლები დააშენა და ერთ ჩენიერ დღეს როცა იქნება მიძზრა ეგ სახელებით დაწובה. ასე რომ მან როგორ ხდება აშენება? მინმე პატრონი არი ამისი. აი ესევე თურქეთში ეგ სახელები როგორ იყო აშენებული. მიხოხილი, მოხოხილი. რა ქვეყანა ის არის? რაღაც არის წესები რა და იმ წესებს უნდა მივდიოთ და კორუმპირებული ქვეყნებში კიდე, სულ ჩამორჩენილი ქვეყნებში არის ეს მიძზურები და დიდი ზარალები. ძირითადად. ხო და ახლა მე ხო ხილ მოხოხილადი გილებთ ღმერთი შედანაგრებ ეგ დაგენგრებს იქნება ახალია შენო ტაშკენტი თავის დროზე 60 წელებში რო დაენგრა ულამაზესი ქალაქი და თქვენ ეს ეგაც დიდი მსხერპლი იყო ტაშკენტში როイ છოდეთ ძალიანად ტაშკენტი არაფრად არ აღყოდა და დადგეს ახალი სახლები ახალი აღშენეს ხო წესით ადამიან მომნა დაანგრეოს ძველი და შენ არ დაანგრე ღმერთი დაგენგრევს ამას მაგრამ ლის ხარჯზე ადამიანის მსხერპლის ხარჯზე მაგრამ ღმერთმა გააჩინა ადამიანები და მოდი მანიცის რად და როგორ მე მაინც ღმერთს საყვედურს ვერ მეტყვი. ეს რა გააკეთე, როგორ გააკეთე? უფრო მეც wemсахულებ ღმერთს და დიდება შენს მოთმინებასა რო გვითან ამ ვიგინდარებს ხო? მიწიზура და რაღაცა. მაიც მოკდებოდა ადამიანი. და ადამი თუ ღმერთს იცნობს, გახვალიკით იმასთან იქნება. არ იცნობს რაზレქ შენ აქ ცხოვრობს ხო? ასე რომ ვითომ რელიგიის მიმდევრები არიან თურქებიც, მაგრამ რომელი რელიგიის? ქრისტეს ეგენიც უარყოფენ. ხო, აგარ ჩვენ ვუარყოფთ ქრისტეს ევროპა მოუარყო და რაღაცა თეატრი დადგეს რელიგიური და ახლა ხატულად კითხულობენ ხადაგებს პასტორები და შეკაიფებული არიან თავიანთავზე რა. გარეგნობა, ჩაცმა, სარკესთან დგომა, ვარჯი, ზემოქმედება როგორ მოახდინონე. ძალიან ბევრი პასტორი არაბუნებრივად ლაპარაკობს. ხატულად ლაპარაკობს, ხატულად აი ესე ემოციურად. გულიდან კი არ მომის საუბარი. მაინტერესებს პავლე ხატულად ლაპარაკობდა? აი ძალიან ბევრი ვინც მომისმენია არაბონებრივია იშვიათია ბონებრივი აი მაგე ძალიან ბონებრივი იყო ისე ლაპარაკიც რა ტეხასური აქცენტით ციძია ჩამოსატლი რა გულიდან რო ლაპარაკობს იცი და აღმანდელი პასუხები დიპლომიანები ასწავლიან ორატორული მასრო როგორი მოქმედო ამაზე და სადა ამაღლო ხმა სათა ამაღლა და შეუძრაგული და აა და აი როგორ აი აი გაიგეთ აი ღირთებ რა გააკეთა აჰა გამოისყიდა თქვენი წოდვა ხალხნო ადას ღაფრები და მხატულად როგითხულებს გოგი ახარაბაძე კიდე ბიბლიას. აი ამას ის გონია ისე, რომელიცა უნიჭო პოეტის ნაწარმოები. ასე რომ თეატრი არის, თეატრი და რელიგიური თეატრი ისჯება და ხო და ამის უკან დიდგა დიდი მსახიობები სატანარულდას. პლაგიატი აი მასა ჯერჯერობით ეს დრო მიცემული და მაგასაც ერთ ჩვენ ერთ დღეს ელოდები ერთი ადგელი თუნი კიდე გამოსყიდული ვინც გწნობს რომ გამოსყიდულია და იცნობს იცის და გაიგო აი ეს გამოყოფილია გაწმენდავებია ჩვენ ადამიანი კი არ გწმინდავს მე ოფიციალურ ეკლესიამ კი არა შემ რაცხოს წმენდანად იესო ქრისტემ მითხრა რომ წმინდანი ხარ გამართლებული ხარ და გამოყოფილი ხარ მოდი შემ დაძახებული ხარ მოწოდებული ხარ იყო თქ христиანე თქვენც წმინდანი ხართ და გამართლებული ხართ თuesaჯერად არა ხარ წმინდანი და როგორც ბენზური ხალხი იარეთ მღდულებთან და იგი წმინდაებს ყოცნეთ ფეხებზე და მუხლებზე. ისინი არიან წმინდაები და თქვენ უწმინდურები. ასო იესო ქრისტე ჯვარზე გაეკრა იმისთვის რომ მე გავეწმინდავებინე და თქვენ. ამიტომ გაგწმინდათ, გაგწმინდა წმინდანნი ხართ, წმინდანნი. გამართლებული ხართ და არ შეარცხوئოთ ერთად არ დაბინძურდეთ. დაგემშიდობებით ჩემო ძალებო. არ გათეხავთ დიდი მადლობა მენას.